სრულთეთის ადგილობრივი მთავრობის მაღალჩინოსნება დღეს აგვისტოს ომში დაღუპული ორი ზურგდიდელი ჯარისკაცის დავით ჯიტიასა და ბადრი ბერნაძის საფლავები მოინახულეს. საკრებულოსა და გამგეობის წარმომადგენლების ინიციატივით გარდაცვლილთა სულის მოსახსენებელი პანაშვიდი გადაიხადეს. ქართული ოცნების ზურგდიდის ოფისის ლიდერებმა კი ახალგაზრდული ორგანიზაციის აქტივისტებთან ერთად ომში დაღუპულთა სულებისთვის ლოცვა ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში აღავლინეს. ზურგდიდში საღამო 7 საათისთვის მდუმარე აქცია გაიმართება. ამ ფორმით საზოგადოება პატივისცემს დაღუპულ გმირთა ხსოვნას. კოალიცია ქართული ოცნება პატივს მიაგებს ამ დღეებში დაღუპული გმირების ხსოვნას. ჩვენ უსამძიმლებთ მათ ოჯახებს, მათი ოჯახის წევრებს და ჯერად აკრძალავს, რომ ქართველი აერი არასოდეს დაივიწყებს სამშობლოსათვის თავდადებულ ადამიანებს, მათ ღვაწს და მათ ნამოქმედებს. განამარტო ესეთი დღეს 8 აგვისტოს, არამედ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და ყოველთვის ყოველთვის პატი უნდა მივაგოთ მათ ხსოვნას, იმიტომ რომ ასეთმა ხალხმა დღემდე მოიტანა საქართველო. ასე ცხოვრობდნენ ჩვენი წინაპრები. სამშობლოსათვის სიკვდილი იყო სანატრელი ყოველთვის ქრისტიანის ცნობიერებაში, ქართველის ცნობიერებაში და ისინი წარმოადგენენ ზეციურ მხედრობას, რომელიც დღესაც იცავს ღვთის სასუფეველიდან ჩვენს ხალხს და ჩვენს საქართველოს.